რაც უფრო შორს ხარ, მით უფრო ტკბები. მე შენში მიყვარს ოცნება ჩემი. ხელუხლებელი როგორც მზის ხივი. მიუწვდომელი როგორც ედემი. Და თუ არ ხარ ის, ვისაც ვფიქრობ, მე დღეს არ უნაღლობ, დაევცდებოდე. ავანტყოფ გულს სურს, რომ ის ოცნების თეთრანგელოზად ევლინებოდე. დაიწვას გული უცნაურ თრფობით, ცრემლი დაივსო სხვა საწყაური. ავანტ გჯეროდეს ჩვენ ჩვენი ბოდვის და სიყვარულის დღესასწაული.